საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მოუწოდებს პრემიერ-მინისტრს გადახედოს თავის გადაწყვეტილებას ბათუმის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით და დაუბრუნოს შენობას კუთვნილი სტატუსი. მიხეილ სააკაშვილმა უმაღლესი სასწავლებლის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა და აღნიშნა, რომ საქართველოს თანამედროვე ტექნოლოგიების სპეციალისტები ჰაერები ჭირდება. ქვეყნის პირველმა პირმა ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის ყოფილი შენობა დაათვალიერა, საიდანაც უკვე მთლიანად გაყანილია სასწავლო ინვენტარი და დაზიანებულია აუდიტორიების ის ნაწილი, რომელიც სტუდენტებისა და სასწავლო პროცესისთვის იყო მოწყობილი. ნებისმიერი მერია ინატრებდა, რომ ასეთი უნივერსიტეტი მის ქალაქში გაკეთებულიყო. უნივერსიტეტს მოყვება განვითარება, პრესტიჟი, ინვესტიცია და ამის მოგერად მერიამ გაასახლა უნივერსიტეტი და სახდება თვითონ და თან იძახია, რომ მარტო მერია კი არა, შეპესები, ესე იგი მაგალითად დასუფთაების შეპესე უნდა შესახდეს ამ ლამაზ შენობაში, ალბათ თავისივე ინსტრუმენტებით და თავისი რაღაცა სპეციალური მოწყობილობებით, ხო? Ну ახლა მე კანიბალიზმის გარდა ამას ვერაფერს ვერ უწოდებ სამწუხაროდ. Და მე მინდა კიდევ ერთხელ უთხრა საქართველოს თავრობას, პრემიერ-მინისტრს, რომლის გადაწყვეტილება იყო ეს, გადახედოს ამ გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ თუ ის არ გადახედოს, ადრე თუ გვიან მაინც გადავხედოთ ამ მერიას, მაინც გავუშვებ ჩვენ აქედან და მაინც დავაბრუნებთ აქ უნივერსიტეტს, მაგრამ დაუკარგავთ ძალიან ბევრ დროს. და ახლა ჯიბრის და ჯინის და სააკაშვილის საწინააღმდეგოდ რაღაც კეთების რო არის, დაივიწყეთ რომ მე ვარსეო, მაგრამ გაიხსენეთ, რომ საქართველოს ჭირდება განათლებული თაობა, გაიხსენეთ, რომ ჩვენ გვჭირდება განვითარება, გაიხსენეთ, რომ ჩვენ გვჭირდება ხვალინდელი დღე. Да, амитом ам университет ჭირდება დღეს გადარჩენა. Да ам ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ეს არის დღეს საციცოცხლო აუცილებელი.